უსქესო გამრავლება. უსქესო გამრავლებაში სასქესო უჯრედები არ მონაწილეობს და მხოლოდ ერთი მშობლიური ინდივიდიდან წარმოიქმნება ახალი ორგანიზმი. რამდენადაც სომატური უჯრედი, ან უჯრედები, რომლიდანაც შვილეული ორგანიზმი ვითარდება, მიტოზურად იყოფა, ამიტომ შვილეული ორგანიზმი მემკვიდრეობითი ნიშანთვისებებით დედისეული ინდივიდის იდენტურია. ბუნებაში უსქესო გამრავლების სხვადასხვა ხერხი არსებობს. უჯრედის ორად გაყოფა, შიზოგონია, დაკვირტვა, სპორებით გამრავლება, ფრაგმენტაცია, ვეგეტატიური გამრავლება. უჯრედის ორად გაყოფა. შვილეული უჯრედები ერთმანეთს ცილდებიან, იზრდებიან და ისევ იყოფიან. გამრავლების ეს ხერხი მარტივია და სწრაფად მიმდინარეობს. მიღებული უჯრედი დედისეული უჯრედის იდენტურია. პროკარიოტებში გაყოფამდე ხდება დნმ-ის გაორმაგება, ხოლო ეუკარიოტებში ბირთვის გაორმაგებაც. უჯრედის ორად გაყოფა ახასიათებს ბაქტერიებს, ერთუჯრედიან ეუკარიოტებს, პროტისტებს, მაგალითად ამებას და მწვანე ევგლენას. შიზოგონია. ერთი უჯრედის მრავალჯერადი გაყოფა. ერთი უჯრედი ზედიზედ რამდენჯერმე იყოფა მიტოზურად და მრავალი შვილეული იდენტური უჯრედი წარმოიქმნება. ზოგიერთი პროტისტი, მაგალითად მალარიის პლაზმოდიუმი. პლაზმოდიუმისთვის. დაკვირტვა, დედისეული ორგანიზმის სხეულის ნაწილის, კვირტის გამოყოფა. დედის სხეულზე ჩნდება გამონაზარდი კვირტი, რომელიც შემდეგ სცილდება მას და დამოუკიდებელ ახალ ორგანიზმად გადაიქცევა. იგი მშობლიური ინდივიდის იდენტურია. დამახასიათებელია ნაწლავღრუიანების, საფუარა სოკოების, ზოგიერთი მცენარის, მაგალითად ბრიოფილუმისთვის. საფუარები უჯრედის შუაზე გაყოფითაც მრავლდებიან, როდესაც თანაბარი ზომის უჯრედები წარმოიქმნება. დაკვირტვის დროს კი უჯრედი არათანაბრად იყოფა. სხეულის ფრაგმენტაცია. ინდივიდი ერთი ან მეტ ნაწილად იყოფა. თითოეული ნაწილი იზრდება და ახალი ინდივიდი წარმოიქმნება. გამრავლების ამ ფორმის საფუძველია რეგენერაცია. სხეულის ნაწილისგან მთლიანი ორგანიზმის განვითარება, ან სხეულის დაკარგული ნაწილის აღდგენა. დამახასიათებელია ჰიდრასთვის, ზღვის ვარსკვლავა, პლანარია, ჭიაყელა, ძაფნაირი წყალმცენარეს პიროგირასთვის. სპორებით გამრავლება. სპორა არის მკვრივი გარსით დაფარული მიკროსკოპული ზომის სპეციალური უჯრედი, რომელსაც მცირე მოცულობის ციტოპლაზმა და ბირთვი გააჩნია. მკვრივი გარსი გარემოს არახელსაყრელი ფაქტორებისგან, სიცივისგან, გადახურებისგან, გამოშრობისგან იცავს. ხელსაყრელ პირობებში სპორას მკვრივი გარსი სცილდება, უჯრედი მრავალჯერ იყოფა და დასაწყის აძლევს ახალ ორგანიზმს. სპორა არის მსუბუქი და ქარით ადვილად ვრცელდება. ხშირად ორგანიზმი დიდი რაოდენობით სპორებს წარმოქმნის. ზოგიერთ სპორას შოლტი აქვს წყალში გადასაადგილებლად და მათ ზოოსპორებს უწოდებენ.
სპორები ახასიათებს ხავსებს, გვიმრანაირებს, სოკოებს, ერთუჯრედიან და ძაფნაირ წყალმცენარეებს. ვეგეტატიური გამრავლება. მცენარეები მრავლდებიან ვეგეტატიური ორგანოებით. ამისათვის მცენარე ივითარებს სპეციალურ ორგანოებს, რომლებშიც საკვები ნივთიერებები მარაგდება: გორგლი, ბოლქვი, ძირხვენა, ფესურა, ფესგორგალი. გარდა ამ ორგანოებისა, მცენარე ვეგეტატიურად მრავლდება ყლორტით, წყალით, ფესვის ამონაყარით, ფოთლით. მაგალითად, მარწყვი მრავლდება წყალით, კარტოფილი გორგლით, ხახვი ბოლქვით, ტიტანიური ბოლქვით, სტაფილო ძირხვენით, ტირიფი და სხვა მცენარეები, მაგალითად ჯოლო და ვარდი, ტოტითაც.